აქტიობად ძალიან დიდი იყო მოგახსენებთ მთლიანად 900 ვაკანსია იყო აღნიშნეთ საქართველოს მასშტაბით გამოცხადებული და 1000-ზე მეტი მარტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონში იყო გადამზადების მსურველი რა თქმა უნდა ნაწილი სხვადასხვა მიზნებით იყო მოსული თუმცა განაცხადები ძალიან დიდი რაოდენობით შეისო და გადაეგზავნა ცენტრი შესაბამისად თვალიდან უკვე იწყება გასაუბრება მსურველებთან ეტაპობრივად იქნება რამდენიმე დღის განმავლობაში ვინც დააკმაყოფილებს იმოთხოვნებს გადასამზადებლად შეირჩევა გადამზადება გაგრძელდება 45 დღის განმავლობაში ცოტა ან მეტი ან ნაკლები შესაბამისად და იმ გადამზადების შესახებ შემდეგ კიდე ვინც დააკმაყოფილებს ანუ იქნება მზად იმისათვის რომ თავის ცოდნა და ენერგია მიახმაროს ამ ახალი ტექნიკის ამუშავების საქმეს და სოფლის მეურნეობის საქმეს ის დასაქმდება რა თქმა უნდა რაღაც გამოცდის გავლის შემდეგ ტექნიკა დაემატება იმიტომ რომ ცენტრალურ ხელისუფლებას მიზნული აქვს სასოფლო სამეურნეო ტექნიკის დამატება სამცხე-ჯავახეთში შექმნა ისეთი ბრიგადებისა რომლებიც კონკრეტულ ადგილებზე იქნებიან დისლოცირებული და იქიდან მოხდება დიდი მანძილის ასე ვთქვათ გავლა როგორც ტექნიკისათვის სამუშაო საქმიანობისთვის ხარჯებისთვის და ასე შემდეგ არის ძალიან წამგებიანი ამიტომ მოხდება კონკრეტულ ადგილზე ამ ბრიგადების ჩამოყალიბება იაწყურში მაგალითად სვირში ურავლის ხეობაში შესაბამისი რაოდენობის ტრაქტორებს ყოლევა იმდენივე ოპერატორი რაც ტრაქტორების რაოდენობას იქნება ასე ვთქვათ შეჯერებული